მოგესალმებით. მე ჩავთვალე აუცილებლად მომემართა იმ ბოლო ძალიან კონფლიქტურ კორესპონდენციის გაცვლასთან დაკავშირებით, რომელსაც საქართველოს მთავრობა აწარმოებს ევროპის წამყვანი პოლიტიკური ძალების მიმართ, ევროპის ლიდერების მიმართ. Da, sva შემთხვევაში მე ნამდვილად ამას ძალიან ბევრი ბრალდება, ძალიან ბევრი დებატია და ნამდვილად არ ვთვლი რომ პრეზიდენტმა ყველა მათგანს უნდა უპასუხოს. Მაგრამ აქ არის ის ფუნდამენტური საკითხები, რომელიც ეხება თითოეულ ჩვენგანს. Კერძოდ, საქართველოს მომავალს, საქართველოს ევროპულ არჩევანს, ქართველი ხალხის, თითოეული ჩვენი მოქალაქის, ჩვენი შვილების და შვილიშვილების უახლოეს და გრძელვადიან პერსპექტივებს. Საქართველოს, ჯერ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე, რომლის წერილი როგორც გაირკვა ძირითადად დაწერა პრემიერ-მინისტრმა და შემდეგ რამდენიმე წერილით პრეზიდენტი პრემიერმა და მთავრობამ წერილი გაუგზავნეს ევროპარლამენტის წამყვან დეპუტატებს, მათ შორის შედიან ევროპარლამენტის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე, ევროპარლამენტის ყოფილი და მოქმედი თავმჯდომარეები, ყოფილი თავმჯდომარე ბუზეკი, იქ ბევრი წამყვანი წევრი და ახლა უკვე ამ ორი დღის წინ საქართველოს მთავრობა უპასუხა ევროპარლამენტის, უბრალოდ ევროპის სახალხო პარტიის მემორანდუმს საქართველოსთვის, საქართველოსთან მიმართებაში და მინდა შეგახსენოთ, რომ ევროპის სახალხო პარტია არის ევროპის წამყვანი პარტიების გაერთიანება. Მასში შედიან კანცლერი მერკელის პარტია და კანცლერი მერკელი თვითონ, ევროკომისიის პრეზიდენტი, ევროპის სხვა ლიდერები, ძალიან ბევრი პრემიერ-მინისტრი, ძალიან ბევრი სახელმწიფოს ლიდერი ევროპის კონტინენტზე, ევროკავშირის ძირითადი ბირთვი. ევროპარლამენტ ამ სახალხო პარტიის მიმართვაში საუბარი იყო იმ თვეებზე, რომელიც დარჩენილია ვილნიუსის სამიტამდე და თქვენ ისეთ რომ ვილნიუსის სამიტი არის ისტორიული შანსი საქართველოსთვის, რათა ჩვენ შევძლოთ მივიღოთ ევროკავშირის პერსპექტივა, ჩვენ შევძლოთ საქართველოსთვის უვიზო მიმოსვლის მიღება, თავისუფალი ვაჭრობის მიღება, ასოცირების ხელშეკრულების მიღება ევროკავშირთან. მრავალი წელია ჩვენ მუშაობთ ამ საკითხზე. ბოლო მოვლენებთან დაკავშირებით გამოითქვა კრიტიკული მოსაზრეები ევროპაში და მათ შორის მათი მოსაზრეები ეფუძნებოდა იმას, რომ ვთქვათ, როათებერლის მოვლენებს, სხვა მოვლენებს, რომელიც აქ იყო, რომელიც ნამდვილად უსიამოვნო მოვლენებია ჩვენთვის, ჩემთვის პირადად. ჯობია, რომ ისინი არ მომხდარიყო, რა თქმა უნდა, მომავალში არ უნდა მოხდეს და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ დიალოგის რეჟიმში გადავიყვანოთ და ყოველგვარი ექსესები უნდა ავიცილოთ თავიდან. აი ახლა წერს წელს საქართველოს მთავრობა, ევროპარლამენტს და მე მინდა უბრალოდ, რასაც ასევე არასოდეს არ ვაკეთებთ, მაგრამ არ შემიძლიათ ვერ ვიკავებ თავს, რომ არ მოვახდინო ამ წერილის ზოგიერთი დებულების ციტირება. მთავრობის პასუხი. და ეს არის, რაც პრემიერ-მინისტრმა გააგზავნა ევროპის სახალხო პარტიასთან. Და მინდა ციტატა წაკითხო. პარლამენტს არ აუგზავნოს პრეზიდენტისთვის პარლამენტ სიტყვის გამოსვლა. სიტყვის გამოსვლის თარიღი არც კი იყო შეთანხმებული. მინდა გითხრათ, მოგმართოთ თქვენ. ეს ყველაფერი ხდებოდა ერთი თვის წინ. ხო, იცით რომ პარლამენტში პრეზიდენტის გამოსვლის თარიღი იყო შეთანხმებული. ეს გამოაცხადა პარლამენტის თავმჯდომარემ. Იყო ტელევიზორში რეპორტაჟი 8 ამ საათზე. პრეზიდენტი მოა პარლამენტში, გამოვა აქედან, იქნება იქინა ესეთი კითხვები, ასეთი იქნება პროცედურა. ეს ნახა სათელმა საქართველო. მთავრობა პირდაპირ ღიად იტყუება. არც კი ყოფილა თარიღი შეთანხმებული, როცა ყველას ნათელი იყო, რომ იყო შეთანხმებული. შემდეგ წერია, პრეზიდენტ ჩვევია დაგვიანებით გამოცხადება, ან საერთოდ არ გამოცხადება წინასწარ შეთანხმებულ გამოსვლებზე, რაც მიუთითებს, რომ იგი საკმარისად არსებს პატივს პარლამენტს, თუმცა საქმე ამით არ მთავრდება. მე მინდა მოგმართოთ თქვენ საქართველოს საზოგადოებას. მე ყოფილა ბოლო 9 წელიწადში და მანამდეც ათობით ათას შეხვედრაზე საქართველოს მოქალაქეებთან, საქართველოს სხვადასხვა კუთხეში. და როგორც წესი მე არ ჩვევია დაგვიანება, რა თქმა უნდა, ყოველთვის შეიძლება ახლა ასი ერთხელ მოხდეს და როგორც წესი მე არ ჩვევია უპატივცემლობა და გამოუცხადებლობა. და ეს იცის ყველა და დღეს იცის დამასწრენ ევროპელებს. შემდეგ პრეზიდენტ სააკაშვილის არავის უბძანებია სასახლეში ყოფნა. თუ კი ძალადობა იყო დადგმული და მოწყობილი, იქ დაგეგმა ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და არამართლოვანი პარტია. ერთი თვის წინ თქვენ ყველა ნახეთ სამთავრო უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერის გამოსვლა პარლამენტში, რომელიც თქვა, რომ პრეზიდენტი დარჩეს სასახლეში და იქ მივაწვით საკვებს და წყალს. თქვენ ნახეთ პარლამენტის თავმჯდომარის გამოსვლა მის თაობაზე, რომ პრეზიდენტის ყველა გამოსვლა სასახლეში და პროვოკაცია, ეს ჯობია დარჩენილიყო სასახლეში.
Mi am ascultat la pisimit, la paracoprom. Realurat, ce un nagues modesum. Esari, telice elian, ca gerebule, aset huile. Huile ca daicța, stilat, samțuharut, ce ni comunicații. Mi-a luat paracop, samțarobu comunicații. Mes, zalien, mazuhebs. Magram europeleptan, huile arșilebă, rusul sipse, ce un șeciul lebiu, ca vitro, huile bit, mocmedeptat, huile biare, huile bistes. Europeleps, et helu, moat web. Mi-a luat tisini, argendobie. Dacă ikneba doba, ara marto tarobisadme, tsalke agebuli premier-ministri sadbi, am prezidenti sadbi, agar ikneba doba kveqnis mimart. Ar sheileba ai aseti tserilebit laparaki Evropis tsavar partiebtan. Ar sheizleba aketo is rom elakutso karasins da sashinelit ragatseb uchodo da qelanair ubedurebashi brali dado Europarlamentis liderebs. Ar sheizleba rom Merkelis, Sarkozis Barosos, partias, uheșat lanțgaude, da, am avut dros, muhlebze da porthaude, mesa mehari schovani, a unii și încos mier gamogzaru rusii cine unii care bistinași. Es arari, cartuli stile, es arari, israsa ce l-am de înțeles, o laretat, am cu drept, ce am megobleba. Dacă are zalian concretul gamogzaru, trebuie ce-mi tu, s-ar zame zalian mazuhebs. Aram hot isrot, cu atuile bian, ragața uheș camunat cu ebia. Rațarul s-ar copila. Sau bariari, s-a cartulat Hirsebas. Hirseba are alis, s-a ce nume gobrem. Sunt orientați ruați de somși, ca da arcina s-a cartulat da mochi de blau. Sunt acțiuni tare ta din gamoida, zem, rauali europeni lideri. Da, miuhe da o tu, didi s-a trebisat, bati pirat, s-a trebisat să se rezistat. Ca da arcina ce nume tare s-a cartulat da mochi de blau. Im haos romelic, hovel triurat, guehmareba. Im haos romelic, romelic, castre, s-a cartulat suverenitate, de rauali aspectit. Is halki vinț. Magari, dacă vizezi că arahia rebis politica, dați ți-a ruse bitcoin, Africa și Okeanis, cu care ești ascendentă, amati de ahmare bit gawa cereta, pe urat gize, s-a întors gadawa hedie, am gadat cu ogieta, gadawa hedie, am ucanul arahia rebis, s-a crescut, sorit, Europa e lebi cu ahmare bit, am așpirolic și. Rugul și eleba, ce în Europa, a se uheșa tu la paragoda, a se uheșa, e de verti, da s-a bolot, rața în taori. Vilnius și samitia țin. Da unda gues modes. S-a cartul, am odhmus dat, i-am slăbit și cu gaușa, matarebeli. Versiile acestea imediat arăbă că romita Litva, Latvia, Estonia, Țăiguana, Eurocaușirisca, de NATO-scă. Așa că găgucita meore șanse. Rom Moldova este neta, ce în șemțlot, anșcua Europartiorul biscuit care este, amat arăbă că ce a Tu ce în șanse găgucit bilniuși. Să coelani dau zâral debit. Opoziția umbrăule soba. Ce nu da eșa gavertiandet. Etmet și da. Da, tu da care aspareze, chiar unde au lanțul. Imaze chiar unde au care telidro, molahmano, telidro, aici sacartul ăsta roba, iseti cu aseti cu sacartul, sudi cu ecana cu sacartul, saizgari cu ecana cu sacartul și politic pati bine cu rața aricul, vedeți comisia pe data asta roba. Arame, tu la paragot, imaze ro, ertiani, zaleți, au uite tachet când da. Esaris, ubro, declarat la paragot, adui, eu ce îngui de Europa. La paragot, iar pisan niște, am mai sputin în samogă, ta vidi lui, am mai șeor în samogă, telidro. Tavarieru, tuilebi tarvi la paracot. Tavarieru, civilizebuli dialogi va tarvi. Tavarieru, uarit cu at. Imaze rad gresari. Și litro, sakartulos, cuen momoval taobebs, arț arton tavariram. Rațu cu risi șansis gamu gucita. Europului perspectiva. Mi am asumat brogorț. Am cu gris, cueni cu gris. Prezidentul romanț, teliest lebi. Oela perga acetarom, Europis rucaze, tam cu drebuli cavit. Da, aseve rogorc ubrod chveni kveqnis mokhalak, romesats minda ro, chemi shvilebits da qvela chvengani shvilebits khorobden, bevrat upro datsul, bevrat upro tsarmatebul sakartveloshi. Da chven es gza, migiqvans chixshi. Es gza sakartvelom ramdejerme gaiaro 90-ian tslebshi da ramdejerme zalian mtsaret shemogvibrunda. Nu gar daubrundebit, ik mimousulas saidanats akhla viqebt gamosulas, imetoro is anti evropuli zalebi ro vedges mokvedeben. Ise gaguhtian sakmes ro chven arsad agar gveknebat asasveli garda imisa ro mukhlebze miportxet ise chven dabqrobeltan da sakartveli khalkhis mukhlebze arasodes ar daichokrebs da ise sheileba aghmochtet gamoval situatsiashi amiton me minda sakartvelos tavroba shevtavazo ro ase ki ar vilaparakot epistolar shenze tserili pasuxi pasuxis pasuxi da shemdeg rogor zvel droshi iqo khobe davjdet ertat sheumushaot seriozuli konceptsia ertat erti Chmit vela paragot Europas, magram es vela pe nișnaus, ase im paseulobebze dgomas, romesats epuzneba evropuli archevani. Es paseulobebi ar demokratia, tavisupali martsajuroba, tavisupali media, konstitutsiuri dialogi, civilizebuli pargnebi chveni kveqnebshi da tavisupali archevani tit sakartvelos titeuli mokhalakistvis. Am pirobebshi chven evropul archevas, veraperi vegar daudgeba tsin. Da me minda
ყველა მიმართულებით ვიმოძრავთ. დიდი მადლობა.